ფოტოგრაფი არის საშუალება რომ იყო თავისუფალი. მე მინდოდა რომ აქ თალწულობრეობა მეჩვენებინა. ძალიან საინტერესო პროცესი იქნებოდა დარწმუნებული ვარ. კი, ნუ არა შეგვიძლია საქაზე. სტანდარტული სურათია რა. ძალიან გვიან მიხვდნენ რომ ეს მუზეუმში უნდა ეკიდოს, იმიტომ რომ რეალურად ვიღაცები ძახიან რომ ეს პორნოგრაფია, ვიღაცები ძახიან რომ ეს ცუდი სურათია. ეს არის ძალიან მომწონს. ძალიან მაგარი. აი, იარაღი იმიტომ ამოუდე. ანუ რანაირად, აი, მარტივად იგრძნობა რომ გემოვნებიანი ადამიანი ხარ. მე ვთვლი რომ ეს არის სწორი გზა. ჩვენ პოდკასტების ერთ-ერთი ამოცანა არის რომ ჩვენს გამომწერებს, სიდელებს გაუჩინოთ მოტივაცია რომ მეტი გაიგონ მეცნიერების შესახებ მათი პროფესიის და ინტერესების დამოუკიდებლად. გონია რომ ქიმია მომცა ბევრი რამე. ოღონდ როგორც კი დავამთავრე იმის მერე. აი მე იქ მივხვდი რას ნიშნავს პროფესიონალიზმი, რას ნიშნავს სიყვარული. ეს არის ღაპარი. ვაუ. ძალიან მაგარი. ძალიან მაგარია, ხო. ამიტომ ფოტოგრაფია.